არაჩვეულებრივი გარემოდან ვიწყებთ ქალების ნარატივს სამუშაო კვირა აქტიური დასაწყისით ცხადია ორშაბათია დღეს და მნიშვნელოვანი დღეა ცხადია იმიტომ რომ ვართ არაჩვეულებრივ გარემოში ჩაის იმადის აღმძრულ გარემოში რომელსაც არაერთხელ გვისაუბრია ქალების ნარატივის სტუდიიდან ახლა უკვე სწორედ იმ ლოკაციაზე ვართ საიდანაც მადის აღმძრელი ინფორმაცია მოგდის ხოლმე და შესაბამისად მეტად უფრო შეგრძნებადია ეს ჭიშეული მიმართულება და აქცენტი რომელსაც ძალიან საინტერესო რესპონდენტებთან ერთად გავივლით და პირველი რესპონდენტი ნატა გაგუა ექიმი დიეტოლოგი ნუტრიციოლოგი სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი, რომელსაც უღრმეს მადლობას გადავხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე ვიცი რომ დიდი მადლობა თქვენ დროის დათმობისთვის. ნატა, ძალიან გადატვირთული სამუშაო გრაფიკი. უამრავი ლოკაცია, სამუშაო ლოკაცია, რომელიც ჩვენ ვიცით და გაგვიხილავს არა ერთ გზის, ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობა, რომ საიდანაც ახლა რჩევებს აუცილებლად მივიღებ სხვადასხვა მიმართულებით. პირველ რიგში აუცილებლად უნდა დაგისვათ კითხვა ლოკაციიდან გამომდინარე, რამდენად ხართ მოყვარული ჩაის და რამდენად ხართ მომხმარებელი პარიტეტის არაჩვეულებრივი გარემოს ხშირი სტუმარი. ჩაიზე შემიძლია დაუცილებლად ვისაუბრო და რა თქმა უნდა ჩემს რაციონშიც ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უკავია, იმიტომ რომ ჩაი იმდენად მრავალფეროვანია, რომ ყველა ადამიანის ხასიათს და ყველა ადამიანის ჯანმრთელობა შეიძლება მოერგოს და ჩვენს ქართულ ტრადიციაში საკმაოდ დამკვიდრებულია. ოდითგანვე, ესეც არაერთხელ გაგვიხილავს ცხადია. ახლა უკვე ფრანგული ჩაის სახლი შემოიჭრა საქართველოში სექტემბრიდან და მრავალფეროვანი არჩევანი, რომელზეც არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება გადაცემაში. თქვენი არჩევანი რომელია? ჩემი ალეგეტეს არეალიდან. იცით რა, მე მაინც ევროპულად მომზადებული ჩაის მოყვარული მწარმოები მცემელი ვარ და მათ შორის ქართული ჩაი იმიტომ მიყვარს, რომ ტანინია ნაკლები და უფრო რბილი და სასიამოვნო გემო აქვს. თუმცა ჩინური და ტრადიციული ჩაის საერთოდ აი აკვიატება არ მაქვს, მაგრამ მაინც ევროპის რაც მთავარია ჯანსაღი ცხოვრების წესის რაციონში, რასაც თქვენ უხვად გასცემთ რჩევებს დღის განმავლობაში პაციენტებისთვის, ნამდვილად შედის ჩაი და აქ ძალიან ბევრი მიმართულება, ვის როგორ ხასიათიც ახსენებს უამრავი სამკურნალო თვისება აქვს ჩაის. უამრავი სამკურნალო თვისება, პაციენტებთან ურთიერთობაზე აუცილებლად უნდა გადავიდე, რამდენად ურჩევთ ხშირად სწორედ პაციენტებს და რამდენად არიან ჩაის მომხმარებლები თქვენი პაციენტები და ამ კითხვით თუ მოგმართავენ ხშირად. სტატისტიკურად ალბათ 80% ჩაის მოყვარულია, ჩაი და ყავა ლიდერობს საქართველოში და ყველა ადამიანს აქვს თავისი საყვარელი, მაგრამ აი ესეც ინდივიდუალურია, ანუ თუ რატო არ უყვარს, ესეც ამასაც აქვს თავისი ქვეტექსტები, რატო არ უყვარს, მაგალითად გარკვეული ჩაი, ან მწვანე, ან შავი, ან თეთრი, ან წითელი. რამდენად მოქმედებს ორგანიზმზე და რამდენად ცნობიერება მაინც ასამართლებს. ჩაის ყოველთვის აქვს რაღაც განსაკუთრებული თვისება, ან ენერგიის წყაროა, ან პირიქით დასამშვიდებელი, ან სისხლძარღვების გამაფართოვებელი და აქედან წნევის დაქვეითებას იწვევს, ამიტომ ძალიან კარგია თუ გვიყვარს ჩაი, ვიცოდეთ რატო გვიყვარს. შეიძლება არა მარტო მისი გემოვნური თვისებებით, არამედ იმიტომ რომ ის გვანიჭებს რაღაც კიდე დადებით ენერგიას გვაძლევს, ამ პირიქით გვამშვიდებს დღის. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ჩაის მოხმარების წესი აქედან გამომდინარე. და მომზადების ტექნოლოგია, რითიც გვანებიურებენ პალეტეტეს არაჩვეულებრივ გარემოში, სხვა შორის გვერდზე ოთახში მზადდება არაჩვეულებრივი ჩაი, რამდენიმე სახეობის, სხვა შორის მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა სახეობის დაგემოვნებას მოვასწრებ, თქვენსა დამპირდა, რომ აუცილებლად მომიზადებდა მაჩას და აუცილებლად გადავხედავთ ამ მიმართულებასაც და პირობას, რამდენად შეასრულებს გვანცას არალიზე, რომელიც არაერთის იყო ქალების ნარატივის სტუმარი. პაციენტთან ურთიერთობა მზრდის და მცვის კიდეცო. აი ეს მნიშვნელოვანი ფრაზა უნდა ამოვიღოთ თქვენი ამონარიდიდან. უამრავი ბლოგი, რომლითაც აღფრთოვანებულია ძალიან ბევრი ადამიანი, სწორედ ამ მიმართულებით მინდა გავამახვილო ყურადღება. წლებია უკვე პაციენტებთან ურთიერთობა გაქვთ, თან არც ესე მარტივი პროფესია გაქვთ, ჩემთვის ერთ-ერთი ურთულესი პროფესია, არაერთხელ მისაუბრია ჩემს რესპონდენტებთან სამედიცინო სფეროს სირთულეზე და სწავლის პროცესზე და შემდეგ უკვე თავის დამკვიდრებაზე. დიდ კონკურენციაში ასევე ამ მიმართულებასაც მინდა რომ შევეხოთ. რთული სამართავი პაციენტები ყავთ ნატა. რთული ჩვენი ბუნებიდან გამომდინარე ყველა ადამიანი რაღაცა სირთულით გამოირჩევა და ხასიათის თავისებურებით. მოკლედ რაღაცა ამ სირთულეშიც არის ხიბლი, იმიტომ რომ ყველაფერი როდესაც ესე მოლოდინის რეჟიმში ხარ, არ არის საინტერესო. დროული მომართვიანობაა საინტერესო. მომართვიანობა უკვე დაიწყო და ამ ხიბ ძალიან გავიზარდეთ ჩვენ. ამ ძალიან კითხვა. წერა გიყვართ ასევე საოცრად წევთ. როდის დაიწყეთ
წერა, სწორედ როდის გაგიჩნდათ ეს ინსპირაცია, რომ ასეთი არაჩვეულებრივი ბლოგები შეგექმნათ? წერა ღრმა ბავშვობაში მეგონა რაღაცა განსაკუთრებულად წერდი ლექსებს, მე რო წავიკითხე ძალიან ეხლა რო წავიკითხე აღმოვაჩინე შემთხვევით ირონიის მეტი არაფერი არ გამოიწვია, ძალიან ბავშვური და ინფანტილური იყო. მაგრამ მე ვერ ვიტყოდი რომ წერასთან შენობით ვარ, ანუ თუ მაინც თქვენობით ვარ, ძალიან მოგზაურობულად და ისე დიდხანს ვფიქრობ დავწერო თუ არა. მაგრამ ეს არის ერთგვარი თერაპია ჩემთვის, წერაც და კითხვაც, იმიტომ რომ და შედეგიც ახესეა. ალბათ. უამრავი მკითხველი ყავს თქვენს ნაწერს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ნუტრიციოლოგია როდის შემოიჭრა თქვენს ცხოვრებაში და რა იყო თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი ნატა? სამკურნალოზე სწავლობდი და ამ ხრივ გამიმართლა რომ თითქმის ყველაფერი გავიარე, ყველა კურსი და მივხვდი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანისთვის არის საკვები, იმიტომ რომ მინიმუმ ორჯერ მაინც უნდა შეეხოს დღის გავალობაში. და გამიმართლა იმით რომ კვების ინსტიტუტში გავიარე კლინიკური ორდინატურა და მივხვდი რომ აი ამ საკვების დაბალანსებით, რადგან საკვები არის ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, მიკრო და მაკროელემენტები, თუ ამ ცოდნას ფლობ და გონივრულად დააბალანსებ დღის რაციონს, შეიძლება ამითაც უმკურნალო ნებისმიერ ადამიანს და ეს პრევენცია უფრო მარტივი იყოს პაციენტისთვის და უფრო კარგი შედეგები მიიღოს საბოლოოდ, ვიდრე დამძიმებული ქრონიკული დაავადებებით. რამდენად ხშირია სწორედ დამძიმებული ქრონიკული დაავადებები დროული მომართვიანობის არ ქონის გამო? ძალიან ხშირია მე ვიტყოდე, ეგ არის გადამწყვეტი. თუ დროულად ადამიანი არ მიმართავს ექიმს და სანამ ჩვენთან ხდებოდა ისე, რომ სანამ ჩივილები არ იყო ექიმთან არც მიდიოდა ადამიანი. თუ ამას ანალიზების აღების დროს ვაფიქსირებთ, რომ რაღაც კორექცია არის აუცილებელი, მაშინ უფრო მარტივდება ექიმისთვისაც, პაციენტისთვისაც და სულ სხვა შედეგი შეიძლება ამ კუთხით შედარებით ამაღლებულია თქვენ მრავალი წელი შედარებით ამაღლებულია ქალაქში მით უმეტეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ უნდა იკვებონ ოფისში დასაქმებულებიო, კითხულობენ ჩემი თანამშრომლები, ეს კითხვა მოტანილი კითხვაა და შესაბამისად აუცილებლად ამომძრავი პასუხი უნდა გავცეთ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გადატვირთული სამუშაო გრაფიკით და გავიწყდება ხშირად რომ აუცილებლად უნდა იყოს რაციონი კვების ჯანსაღი და ამისთვის დრო ფაქტობრივად არ რჩება. თქვენს მაგალითზე ვისაუბროთ ასევე გადატვირთული სამუშაო გრაფიკით. რა უნდა თავისოთ იცით ის რომ დაკავებული ადამიანი, შემდგარი ადამიანი იმდენად ცოტა დრო აქვს და იმდენად დროის ფაქტორი მისთვის უნიშნელოვანესია და ყველაფერს ამ პრობლემებს თუ ამ საქმეს თუ ამ პროცესებს მოვერგოთ, ამისათვის უნდა ვიყოთ ჯანმრთელები. ამაში ახლა ორი აზრი არ არსებობს მეგონი. აქედან გამომდინარე ჯანსაღი კვება და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესი არის წამყვანი. და თუ აი ეს იქნება მთავარ სტატუსად, რომ აი იმისათვის მხოლოდ რომ ვიყოთ ჯანმრთელი, ენერგიული, კარგად გამოვიყურებოდეთ და შედეგიც მეტი გქონდეს, თუნდაც გონებრივი შრომა, თუნდაც ფიზიკური, ამისთვის აუცილებელია ჯანსაღად ვიკვებოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენიც საშიშია თვითნებურად დიეტის დაცვა. ეს ხშირად გვხდება, მეზობლის რჩევით იქნება თუ მეგობრის რჩევით შედგენილი რაციონი კვების და დიეტად წოდებული მიმართულება. ხშირად მოგმართავენ პაციენტები, რომლებიც სავალალო შედეგამდე მიდიან სწორედ თვითნებური დიეტის დაცვის შემდეგ. სამწუხაროდ არის ასეთი პაციენტები, რომლებმაც ახალგაზრდობაში ძალიან ბევრი უხეში შეცდომა დაუშვეს, რაღაც ძალიან თამამი რადიკალური დიეტებს მიმართენ და რაღაცა ორგანო ან ორგანოთა სისტემა დაიზიანეს. მაგრამ ახალი თაობა უკვე სულ სხვანაირად იზრდება და იმათმა იციან თუ რა მნიშვნელობა აქვს. მე ვფიქრობ, აქ ძალიან დიდი როლი აქვს სწორად მიწოდებულ ინფორმაციას ჟურნალისტებიდანაც და სამედიცინო გადაცემებიდან, იმიტომ რომ ძალიან კარგი მესიჯია ის, რომ ინდივიდუალურია ყველაფერი და აქედან გამომდინარე თაობა, რომელიც ახლა ამ ინფორმაციით იზრდება, უკვე აღარ უშვებს ესეთ შეცდომას. საკმარისია სატელევიზიო პროგრამების ამდისმეტ მიმართულებით. საკმარისი არ არის, იმიტომ რომ აქ ყველა სახელმწიფო თავის დონეზე უნდა მუშაობდეს, ჩვენ ექიმები თავის დონეზე და რაღაც მაგალითის მიმცემი უნდა იყოს ყველა ის, ვინც ამ პროფესიაშია და სახელმწიფოს დონეზეც უნდა იყოს ეს მოგვარებული, რომ ადამიანმა თავის დონეზე მიიღოს საკვები და რაც შეიძლება
ჯანსაღად უნდა იყოს ეს საკვები კიდე მომზადებული, იმიტომ რომ ნებისმიერი პროდუქტი შეიძლება გააფუჭო არასწორი მომზადებით. აი თქვენ ჩაის მესაუბრებოდით, ჩაიც იგივეა, შეიძლება ისე მოამზადო, რომ მისი ყველა კეთილშობილური თვისებები დაუკარგო, ან სწორად მომზადების შემთხვევაში მიიღო მაქსიმუმი ჩვენ გვაქვს უფუნება, რომ ნატა გაგუა სწორედ ქალების ნარატივის არეალში იმყოფება და პირდაპირ ვიგებთ რჩევებს და მნიშვნელოვან რჩევებსაც ვიღებთ და ვითვალისწინებთ აუცილებლად დღის განმავლობაში. ნატა, მინდა შევაჯამოთ ერთგვარად, დღეში რამდენჯერ უნდა ვიკვებოთ, რა რაოდენობით აუცილებელია თუ არა საუზმე, ამაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ ხშირად ადამიანები არ საუზმობენ და რით უნდა დავიწყოთ დღე? საუზმე აუცილებელია იმ მხრივ, რომ შეიძლება ადამიანს არ უყვარდეს აი ესეთი ნოყიერი საუზმე, მაგრამ რაღაცით და აუცილებლად ეს უნდა იყოს ჯანსაღი პროდუქტი. ნუ ჩვენს ახლა ზაფხულია და სეზონზე შეიძლება ხილი, ფაფა ხილთან ერთად ან კიდე ყველი სტრატეგიული მნიშვნელობის პროდუქტია და თითქმის ყველა ქართველს უყვარს. თუმცა გადამეტებული არაფერი არ ვარ. გადამეტებული საერთოდ არაფერი. იცავთ ბალანს ყველაფერში. ეს არის მნიშვნელოვანი. თქვენი დღის რეჟიმი და რაციონი როგორია? კიდევ ერთხელ დავღნიშნო, გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, უამრავი პაციენტების ხელში. ნუ ჩაი ან ყავა დილით, პირველ რიგში წყალი, უკვე ყველა მიცის, ვინც მე მიცნობს, წყლით იწყება დილა, შემდეგ ჩაი ან ყავა ყველთან ერთად. და მე ვსადილობ იმის მიხედვით თუ რა სიტუაციაში ვიმყოფები, ერთადერთი ყოველთვის ძალიან მაინტერესებს როგორ არის მომზადებული კერძი და რა ინგრედიენტებით. თითქმის ყველა ჯანსაღ კერძის გამოყენება შეიძლება რაციონში, მთავარია თანაფარდობა, რასთან ერთად მიითმევ, როდის მიითმევ და როგორი განწყობით მიითმევ. აი, ეს მინდოდა რომ გეთქვათ აუცილებლად განწყობას აქვს არსებითი მნიშვნელობა. განწყობის შექმნაში კი ნატა დაგვეხმარა, ძალიან დიდი მადლობა სწორედ ამ განწყობის შექმნისთვის. სამუშაო კვირა დაიწყო კარგად, დადებითად და ბედნიერად, სწორედ ასე გაგრძელდება ორშაბათის შემდეგ და ვითვალისწინებთ იმ მნიშვნელოვან რჩევებს, რომელიც ახლა მივიღეთ ქალების ნარატივის არეალში. ნატა გაგუასგან ექიმი დიეტოლოგი, ნუტრიციოლოგი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის გავუწევთ. ნატა, ქალების ნარატივის არეალში გაერთიანებისთვის და გელოდებით კვლავ უკვე სტუდიაში. ნატას ელოდება გვერდზე ოთახში არაჩვეულებრივად მომზადებული ჩაი სხვადასხვა სახეობის, რომელსაც ახლა უკვე დააგემოვნებს და ოდნავ შურს კიდეც, იმიტომ რომ ჯერ მე ვერ გადავალ მორიგ ოთახში. ძალიან დიდი მადლობა ნატას, რამდენიმე წამში მორიგ საინტერესო სტუმარს ხვდებით სწორედ ქალების ნარატივის არეალში და პალედეტეს არაჩვეულებრივ გარემოში დაგვალოთ. 66 წლის სავეტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავეტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია ჯინდალ პეტროლიუმს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობ საძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17,5 მილიონი დოლარი გადაიხადა. ის არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი პლანეტაზე. მისი ისტორიული სამშობლო იტალიაა, თუმცა დღესდღეობით იგი მოსახლეობის მხრივ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან სახელმწიფოს ინდოეთის ინტერესებს წარმოადგენს მსოფლიო პოლიტიკაში. საუბარია სონია განდიზე, ინდირა განდის რძალსა და რაჯივ განდის მეუღლეზე. ის სათავეში უდგას პარტია ინდოეთის ნაციონალურ კონგრესს და ინდოეთში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა. ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსების და სახელმწიფო ლიდერების რეიტინგში ინდოეთის მმართველი პარტიის ლიდერი სონია განდი 18,66 მილიარდ
მილიარდი დოლარით მეოთხე ადგილზეა. ამასთან დაკავშირებით პრესაში გავრცელდა ვერსია, რომ თავის დიდ ზალფულს სონია განდი შვეიცარიულ ბანკებში საიდუმლო ანგარიშებზე ინახავს. შანსა მორიგი საინტერესო სტუმარი პალედეტეს არაჩვეულებრივ გარემოში და მორიგი მნიშვნელოვანი რჩევებით აუცილებლად უნდა გავამხილო, რა თქმა უნდა, ვინ არის ჩვენი მორიგი სტუმარი. ლელა ბადრიძე, ჰელსინკის საქართველოს კარდიოლოგიისა და ანგიოლოგიის ცენტრის ბარიატრიული ცენტრის ხელმძღვანელი. უღრმესი მადლობა ვრცელი რეგალიის შემდეგ მოგესალმებით და დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან ბევრი საინტერესო რჩევა მივიღეთ გადაცემის პირველ ბლოკში და ვაგრძელებთ ცხადი არა მხოლოდ ჩაიზე საუბარს, არამედ დღის რაციონზე და რეჟიმზე, თქვენს მაგალითზე და თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანით ვიწყებთ, იყო თუ არა ანგიოლოგია პირველადი პროფესიული არჩევანი. კარდიოლოგია მხოლოდ. მხოლოდ კარდიოლოგია და შემდეგ გადავინაცვლოთ ბუნებრივია სხვა სხვა მიმართულებები შევითავსეთ და უამრავი პაციენტის ხელში გვაქვს გადატვირთული სამუშაო გრაფიკი. თუმცა, მიუხედავად გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა, ვახერხებთ თუ არა ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვას, კალბტონლევ. გასაკვირველია, მაგის გარეში უბრალოდ წარმოუდგენელია დღეს ჩვენ ისეთ სტრესულ გარემოში ვცხოვრობთ ზოგადად, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის გარეშე ჩავთვალოთ, რომ ჩვენი მომავალი აღარ იქნება კაცობრიობის ზოგადად. ცხადია, როგორია თქვენი ჯანსაღი ცხოვრების წესი, როგორ იწყებთ დილას? ჩაი, ყავა, ნატურალური წვენი თუ წყალი? არა, დილას ვიწყებ წყლით, რასაკვირველია, ეს 200-300 მილილიტრი წყალი. ნუ რაღაც პერიოდის მერე 9 საათის შემდეგ უკვე ყავა ბუტერბროდით. აუცილებლად საუზმე. ჩაისთან როგორი დამოკიდებულება გაქვს? გადასარევი ჩაი ძალიან მიყვარს, ოღონდ საღამოს. საღამოს და შესაბამისად სწორ მიმართულებასაც არჩევთ ჩაის სწორ ჯიშს, რომელსაც მიიღებთ საღამოს გამო. თქმა უნდა, ეხლა ვის როგორ, მაგრამ მე უფრო შავი ჩაის მოყვარული ვარ. საერთაშორისო წითელი ჩაიც არის შემოსული რაღაც. კარკადე? ხო, სწორად ახსოვს, გვანცას ვკითხავდი ახლა რჩევას, მაგრამ არ არის ახლა. ისიც შიგადაში პატარა სიმჟავეს აძლევს და ნუ ძალიან გემრიელია. მე როგორც მახსოვს, კარკადე ქვია ამ ჩაის, მაგრამ გადავამოწმებ აუცილებლად და შემდეგ ჩართვაში მოგესწრებთ ამომწურავ ინფორმაციას. ზაფხულის პერიოდი გვაქვს უკვე და დადგა პრინციპში გულსისხლძარღვთა დაავადებები როგორც წესი მატულობს კალბტონლელა თქვენ ამის შესახებ ამოწურავთ შეგიძლიათ გულსისხლძარღვთა დაავადებები კი არ მატულობს ამ დაავადებებით პაციენტები უფრო მძიმედ იტანენ სიცხეს ზოგადად უფრო უკმარისობა, ვისაც აქვს გულის უკმარისობა, მათთვის ძალიან რთულია ესეც ძალიან დიდ სიცხეში სიარული და ამიტომ მე ყველას ვურჩევ შუა დღისას აი თაკარამზეზე გასვლას ყველანაირად მოერიდონ. თუ მაინდა-მაინც ეირნობა უნდა თან რაღაცა საქმეზე არიან გასასვლელები დილას და საღამოს. მომართვიანობა ზაფხულის პერიოდში უფრო აქტიურია. მომართვიანობა ზაფხულის პერიოდში არის ძალიან ხშირად, ძირითადად მაინც გულის უკმარისობა მძიმდებიან, სუნთქვა უჭირთ და იგივე ძალიან ხშირია არტერიული წნევის დაქვეითება, ამიტომ მე ჩემს პაციენტებს ყოველთვის ზაფხულის პერიოდში არტერიული წნევის დამწევ პრეპარატების დოზას ყოველთვის უმცირებ. იმიტომ რომ არ შეიძლება ისედაც სისხლძარღვები გაფართოებული აქვს ყველა, თერმორეგულაცია დარღვეულია, სითხეს ვკარგავთ, ელექტროლიტებს ვკარგავთ და წნევა ისედაც სითხის სახით ჩაის მიღება რამდენად რეკომენდირებულია? არანაირად, ჩემი მხრიდან ჩაის ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად სითხე მე ყველას ვურჩევ წყალი მიიღონ იმ რაოდენობით, რაც მის კონკრეტულ ადამიანს სჭირდება. ეს არის ძალიან მარტივი ფორმულა, წყლის ფორმულა, სხეულის მასაზე, რამდენიც არის, თითო კილოგრამზე 30-40 მილილიტრი. ეს არის წყლის ფორმულა. ძალიან მარტივი. კი, და ეს ზოგჯერიციან ხოლმე რომ 2 ლიტრი წყალი აუცილებელი არა ყველასთვის. 2 ლიტრი წყალი დაახლოებით 70 კილოგრამი წონის ადამიანისია. მაგრამ 50 კილოგრამიანმა უნდა დაალოს ლიტრანახევარი. აი ეს არის მთელი ეს არის აუცილებელი რომ მივმართოთ პროფესიონალს და ბუნებრივია მივიღოთ რჩევა რომელიც გასაკვალიფიცებელი იქნება. რაც შეეხება კვების რაციონს, კვების რაციონზე მე მაინც აქცენტს გავაკეთებდი ბოსტნეონზე, ხილზე და მჟავე პროდუქტებზე. ანუ მაწონი, მჟავე ხილი, ალუჩა, ალუბალი, აი ესეთი გავრცელებულია აზრი რომ ხშირად გულის პრობლემები სწორედ ჭარბწონიანობითაა გამოწვეული. ადასტურებთ თუ არა ამას და ამ შემთხვევაში როგორ? კი არა, ზუსტად მაქედან წავედი მე ასე ვთქვათ პარალელურად ბარიატრიულ საქმიანობაში, ანუ კარდიოლოგიაში მოსული, კარდიოლოგიურ განყოფილებაში მოსულ
მსუქან პაციენტს რომ ეუბნები, რომ იცი თუ არ გახდი და გიმძიმდება ეს მდგომარეობა და მოგვარები უნდა გახდეს. ხო, ეს მეც მithქვამს ბევრჯერ, როცა მხოლოდ კარდიოლოგიაში ვიყავი და სტაციონარში. მაგრამ ასე ადვილი არ არის გახდომა და ის 20-30 კილო ძალიან ადვილად ვამბობთ ხოლმე რომ ეს 20-30 კილო უნდა დაიკლო და იქნები ჩიტირით. ასე არ არის. ეს არის ურთულესი და ეს ზუსტად მაქედან ნელ-ნელა ძალიან სერიოზულად დავინტერესდნენ სიმსუქნის პრობლემებით. დავინტერესდი იმ დონეზე, რომ იმ პერიოდში დაახლოებით 15 წლის წინ, როდესაც იაპონელებმა გამოიგონეს აპარატურა, რომელიც მთელი სხეულის შემადგენლობას იკვლევს, რაშიც შედის ძირითადად ჩვენი სხეულის, ესე იგი, ცხიმი, კუნთი, ძვალი, წყალი, ვისცერული ცხიმი, ჩვენი მეტაბოლური ცვლა, ბიოლოგიური ასაკი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როცა ყოველთვის არ ემთხვევა ქრონოლოგიურ ასაკს. სიმსუქნის შემთხვევაში ეს გაცილებით მეტია ხოლმე და აი ამიტომ მე ყოველთვის ვამბობ, რომ სიმსუქნე ეს არის ზუსტად სიბერი. ნაადრევი დაბერება. ანუ ყველა ის სიმპტომატიკა, რაც დაუშვათ, იმ ასაკისათვის არის მოცემული, აი მსუქან პაციენტებში ეს არის უკვე კლინიკურად გამოვლენილი. ამიტომ ყოველთვის ვამბობ, სასურველი, აი როგორც სიცხლის ანალიზს ხო, ნორმალურ სიტუაციაში და კარგ ვარიანტში წელიწადში ერთხელ მაინც ხომ ვაკეთებ. ცხადია. ასევე კარდიოგრამას მე მაინც ჩემი აუცილებელია, აბსოლუტურად გეთანხმებით. და აი ეს სხეულის შემადგენლობის დიაგნოსტიკა. ამას ქვია ბიოიმპედანს ანალიზი. რომელსაც მე ვაკეთებ უკვე დაწყებული პირველი გამოგონებული აპარატურიდან დღემდე უკვე მეოთხე თაობაა და ნუ აი ამას მოვყვები და აქ როგორ არის მომართვიანობა, რამდენ ხშირად მომმართავენ? საკმაოდ ხშირია, იმიტომ რომ ერთი ინფორმაცია, ვინც ერთხელ მოვიდა, იმან მოიყოლა უკან გამრავლებული ახლობლობის რეჟიმზე. მომართვიანობა არის ის, რომ უბრალოდ იმდენად ხილულად აჩვენებ ფაქტიურად ამ ყველაფერს ვიზუალიზაციას უკეთებ მთელი ორგანიზმის და პაციენტმა უკვე იცის რა და როგორ, რამდენი კილოგრამი უნდა დაიკლოს, თვითონ კი ზოგჯერ ამბობენ სიტყვაზე 10 კილოს დაკლება მინდა, ამ დროს სულაც არ ჭირდება იმდენი. ყველა ასაკს, ყველა რასას აქვს თავისი ზღვრები ცხიმის შემადგენლობის. ცხიმების შემადგენლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ რომ გონია ქალს და მამაკაცს ერთნაირი სიმსუქნე, ასე არ არის. ქალებში ეს არის სრულიად სხვა, მამაკაცებში სრულიად სხვა. აი ეს სხეულის მასის ინდექსი ცნობილი ხო? მე არ ვარ მაგის მომხრე, რომ ქალებისთვის და მამაკაცებისთვის დაუშვათ რაღაცა შემდგომი ეტაპისთვის სხეულის მასის ინდექსით ვიმუშაოთ. თუმცა ეხლა დღეისთვის გაიდლაინები, ამას გვაძლევს, მაგრამ იმდენად განსხვავდება მამაკაცის ცხიმის შემადგენლობა და თითქმის 10-15%-ით, როცა ერთი და იგივე რაოდენობა აქვს, ხო? მამაკაცის ცხიმების შემადგენლობა გაცილებით სახიფათოა მამაკაცის ორგანიზმისთვის. ეს არის ვისცერული ცხიმი, რომელიც მამაკაცებს. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სხვათა შორის და მე ყველგან ამას ხაზს ვუსვამ, რომ მამაკაცებს უფრო ნაკლები უნდა ქონდეთ ცხიმის შემცველობა ორგანიზმში. იმიტომ რომ მამაკაცური გასუქება, ასე ვთქვათ, მთელი ცხიმი გროვდება მუცლის ღრუში არსებულ შინაგანი ორგანოების გარშემო. იმიტომ ეს ხილულიც არის პრინციპში. დიახ, ეს ადრე სხვათა შორის იწყებოდა სადღაც 50 წლის შემდეგ მამაკაცებში. ახლა ძალიან გაახალწლდა. დღეისთვის თბილისში რომ გაიაროთ და ყველა დავდივართ, მე შემიძლია ვთქვა, რომ უკვე სკოლის ასაკიდან მოდიან ესეთი რიპიანი ჩვენი ბიჭები და აი მე ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას მივანიჭებდი, რომ სკოლაში სპორტი აი სპორტზე მინდოდა გადასვლა აუცილებლად. აი დაგასწარეთ და სპორტი უნდა იყოს აი როგორც ჩვეულებრივ სხვა საგნებს ვასწავლით ბავშვებს, ყოველ დღე უნდა იყოს სპორტის გაკვეთილი და ყოველ დღე უნდა იყვნენ დატვირთულები.
ბავშვები. ყველაფერს ესეც ერთგვარი მესეჯი, რომელიც უნდა გავითვალისწინოს. ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს იმან, ვისაც ეს ეხება. ეს არ არის, მე ხა არ ვიცი, მასე ჩახედული არ ვარ, როგორ არის დაუშვათ, რამდენი გაკვეთილი აქვს თვეში, კვირაში, მაგრამ აი პირდაპირ უნდა იწყებოდეს, ან თავრდებოდეს სპორტის გაკვეთილები. ყოველდღე იმისთვის რომ ჯანმრთელი ერი გაიზარდოს და ბუნებრივი არ ხონდეს მსგავსი ვარიანტი არ რჩება, იცით რატომ? იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების წესი და განსაკუთრებით ბავშვების ცხოვრების წესი სრულად შეიცვალა. ბავშვმა არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაიძინოს ღამე პირველ საათზე და 2 საათზე კომპიუტერთან მიჯაჭვურმა. 24 საათი შეუძლიათ ისხდნენ ისე რომ არ ადგნენ, არ გაიარონ, არ გამოიარონ. სკოლაში იძულებულები იქნებიან და თან რაც შეიძლება ესეთი დამტვირთავი სპორტის სახეობები რომ სიქა უნდა გააძრონ ბიჭებს. მე სულ მაგას ვიძახი. კალტონელას არაჩვეულებრივი ურჩევნები ისე საინტერესოდ საუბრობთ კალტონელა რომ სულ დამავიწყდა რომ ვართ ეთერში ახლა. მე ხშირად მომიწევს თქვენთან საუბარი, თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იგრძნობთ ქალების ნარატივის სერიალში თავს, კიდევ მოგიწევთ აუცილებლად უკვე სტუდიაში უამრავი საინტერესო მიმართულება გვაქვს კიდევ განსახილველი იმისთვის რომ ვიყოთ ჯანმრთელები. აი ახლა გადავდივარ ზუსტად იმ თემაზე, რაც შემიძლია დიდი სიამაყით თქვა, რომ ნამდვილად ეს საქართველოში და მე მგონი ამიერკავკასიაშიც უკვე ჩვენი ასე თქვა დიდი კონტაქტების შედეგად ხა მე ამ თემას რაც შეეხება სიმსუქნეს ძალიან სერიოზულად ვარ ასე თქვა ჩაფრენილი პირდაპირ ვიტყვი ფაქტურად ჩემ უკვე პროფესიაზე წავიდა სპეციალიზაცია უფრო სწორად და ჩვენ უკვე შეგვიძლია ძალიან თამამად ვიტყვი ამას, რომ მართალია მცირე რაოდენობით ჯერჯერობით კვლევების რეჟიმში ჩაგვსვეს ამერიკელებმა, მაგრამ ჩვენთან შემოვიდა უკვე რეაქტივი, ეს არის მადის ჰორმონი, ანუ შიმშილის ჰორმონი გრელინს ვაკეთებთ. ოჰო, ეს არის შემიძლია ვთქვა, რომ აი რაღაც მთლიანად გადააბრუნა, გადაატრიალა მთელი ეს სფერო. რეალურად ჩვენ გვაქვს 40 ჰორმონი დაახლოებით ადამიანებს. მხოლოდ ერთადერთი გრელინი აგებს პასუხს ჩვენს მადაზე, ჩვენს ჭამაზე, ჩვენს გასუქებაზე და ასე შემდეგ. გრელინი. ვიმახსოვრეთ ამ სახელწოდებას და ვაგრძელებთ გრელინზე საუბარს უკვე მომდევნო გადაცემებში. ეს უნდა გავითვალისწინოთ. კი ბატონო, მე ახლა რამდენიმე პაციენტს უკვე ჩაუტარე, ჩემთვის სრულიად მოულოდნელი შედეგები და აი ახლა გადავალ უკვე შემდეგ ეტაპზე, რასაც უკვე ასეც ძალიან მნიშვნელოვან პროცედურას ვიწყებთ უკვე ჩვენ. ეს არის სიმსუქნის მკურნალობის მინი ინვაზიური მეთოდი. ამას ქვია ბარიატრიული არტერიული ემბოლიზაცია. ფაქტობრივად ამოხსენით ყველა პრობლემა გადავჭერით და ბარიერებიც გადავლახეთ. მოდით ასე ვთქვათ. ნამდვილად ასეა. ძალიან კი მწვენი ამას რომ ამბობ, მაგრამ ვთქვათ რომ შემიძლია ვთქვა რომ არა, აი ჩემი ძალიან დიდი დამსახურებაა და წოლილი აი ამ საქმეზე მე თავი დავდე. ეს ნათელიც არის და შედეგიც გვაქვს უკვე სახეზე. აი რასაც ქვია, იმიტომ რომ ყველა გზა გამოვნახე. ჩვენი მასშტაბი, ევროპა, ამერიკა, ჩართულია სრულიად მსოფლიო საქართველოში არსებული პრობლემის მოგვარებაში და არა მხოლოდ საქართველოში, ეს ჩვენ მივყვებით ჯონ ჰოპკინსის ცნობილი ჰოსპიტალი უნივერსიტეტი, მათი რეკომენდაციებით ჩვენ ამ რეკომენდაციებს არაერთხელ გავითვალისწინებთ კიდევ. კალტონელა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და გადაცემაში გაერთიანებისთვის. ძალიან ბევრი საინტერესო რჩევა დაგვრჩა კიდევ განსახილველი და აუცილებლად გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემაში. ლელა ბადრიძე, ჰელსინკის ისრაელის საქართველოს კარდიოლოგიისა და ანგიოლოგიის ცენტრის ბარიატრიული ცენტრის ხელმძღვანელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი მნიშვნელოვანი და საინტერესო რჩევებით. აღმოფხრით აბსოლუტურად ყველა პრობლემას არ არსებობს ჩვენ წინ ბარიერი გადაულახავი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმარს ხვდებით გადაცემის არეალში.
აქ უკვე მე აღარ ვარ მასპინძელი რესპონდენტი გახლავთ არაჩვეულებრივი გოგონა, რომლის ხელშიც ეს არაჩვეულებრივი გარემო ტრიალებს და რომელსაც აუცილებლად ვკითხავთ სხვადასხვა მიმართულებას და რჩევებს სწორედ ჩაის მიმართულებით. ნინო დეკანოსიძე, პალედეტეს დირექტორი სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა გადაცემაში გაწევრიანებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება გაქვთ თქვენ შეთავსებული, სანამ დირექტორი გახდებოდით. აქ მანამდე ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება ისწავლეთ და საკმაოდ მნიშვნელოვანი სამუშაო გამოცდილება გაქვთ ასევე ნინო. საქართველოში გამჯდარი გვაქვს ჩაის კულტურა ძალიან დიდი ხანია, სწორედ ამაზე მინდა ვისაუბრო. პალედეტეს კულტურის დაფუძნებაზე ქართულ მომხმარებელში ჩვენ ერთ-ერთს გარეთ ვსაუბრობდით ნინო სწორედ იმაზე, რომ ძალიან ბევრი სახეობაა ჩაის, რომელიც არ ვიცოდი მე პირადად, რომელიც გვანცამ გამაცნო ქალების ნარატივის არეალიდან და რომელსაც გადაცემის არეალის გარეთაც ვიცნობ. და აი დღეს მოვედი და კიდევ უფრო მეტად თავზარი დამცა აი ამ უამრავმა სახეობამ, რომელიც დღეს არის აქ. არის თუ არა პირველი ვიტყოდი мотиваცია ან პირველი აზრი და მნიშვნელობა სწორედ თქვენი ჩაის სახლის, რომ გააცნოთ ქართულ მომხმარებელს სხვადასხვა სახეობის ჩაი და კულტურა, იმიტომ რომ სექტემბრიდან არსებობს უკვე პალედეტე საქართველოში, ეს არაერთგზის გვიხსენებია ქალების ნარატივში. მოგესალმებით განსაკუთრებით რიგში და მინდა მივესალმო მაყურებელს. რეალურად ჩვენი მთავარი მიზანი იმისა, რომ მაღაზია ჩაის გაგუხსნა საქართველოში იყო ის, რომ დაგვებრუნებინა ის კულტურა, რომელიც წლების განმავლობაში ქონდა საქართველოს, ჩაის წარმოებელი ქვეყანა ვართ და რომელიც რაღაც გარკვეული მიზეზების გამო მოხდა ისე, რომ დავკარგეთ. რეალურად დღეს ჩვენ ყველა ადამიანს, რომელსაც აინტერესებს ჩაი და შეუძლია რომ მაღაზიაში გვესტუმროს ვუხსნით ნებისმიერ დეტალს ჩაისთან დაკავშირებით, შეგვიძლია ღრმად ჩავიდეთ და ყველაფერი ავუხსნათ და ვასწავლოთ და აღარ სახაზია კი ბატონო, დღესაც ველოდები ამას. აუცილებლად დაგაგემოვნებთ ნებისმიერ სახეობას, რომელსაც თითდა და რომელიც ვიცი. და აგრეთვე ანუ ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია რომ დააგემოვნოს ის სახეობა, რომელიც მას სურს, აინტერესებს და არ იცის გემოვნური თვისება მოეწონება იმ სახეობის თუ არა. დეგუსტაცია პალედეტეს არაჩვეულებრივი სახლში, სადაც არაჩვეულებრივი გარემო, როდესაც ასეთი დირექტორი ყავს, ბუნებრივია, გარემოც არაჩვეულებრივია და მით უმეტეს ექსპერტ კონსულტანტებსაც კარგად ვიცნობთ და მათი აურა გადმოდის ხოლმე ქალების ნარატივის მაყურებელს და ხშირად ექსპერტ კონსულტანტები ნამდვილად ასეა. სექტემბრიდან გაიხსნა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ნინო პალედეტე საქართველოში მომხმარებელი რამდენად აქტიურია სექტემბრიდან დღემდე უკვე საკმარისი დრო გვაქვს იმისთვის, რომ შევაფასოთ მომხმარებლის აქტივობა თქვენს მაღაზიაში. რეალურად დღიდან გახსნისა უკვე გამოგვიჩნდა ერთგული მომხმარებლები, რომლებიც ძალიან ბედნიერები შეუძლიათ უკვე საქართველოში შეიძინონ ეს ბრენდი, რომელიც უმეტესწილად საზღვარგარეთიდან ჩამოქონდათ და თან ის მომენტი, რომელიც შეუძლიათ რომ ამდენი სახეობა შეისწავლონ და თითოეული მათგანი დააგემოვნონ, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ხშირ შემთხვევაში უბრალოდ ვიტყოდი რომ უმეტესწილად მომხმარებელი გვიბრუნდება და ან იგივე ჩაის სახეობას აგემოვნებს, ან რამე ახალგაზრდებში არის. იმისთვის რომ გარემოში მოხდეს აქ და ისაუბროს სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხზე ჩაის თანხლებით. ჩაის თანხლებით უკეთესია საუბარი და დიალოგი. ეს ჩემს სტუდიაში არაერთხელ გამოუცდია ჩემს რესპონდენტებსაც. ცხადია დღეს ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ნინო ჯანსაღყვებაზე და ჭარბწონიანობაზე იყავით მომსწრე. გასახდომი ჩაის ეფექტზე მინდა ვისაუბროთ და რამდენად ხდება ჩვენ სწორედ აქ ამ არაჩვეულებრივ ჩამონათვალში გასახდომი ჩაის მრავალი მიმართულება. რეალურად ჩაის დადებითი თვისებებიდან გამომდინარე და იმ ყველა თვისებიდან რაც მას გააჩნია, შესაძლებელია და ძალიან ხშირად იყენებენ დიეტის დროს, ესე ვთქვათ, რომელიცაც აუცილებლად თან უნდა შევიდოს სწორი კვება. მინდა რომ გასახდომი ჩაის, ანუ რეალურად ცოტა ისე იყოს გასახდომი ჩაი, მაგრამ მაინც გამოვყო რამოდენიმე სახეობა, რომელიც არის მწვანე ჩაი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ანტიოქსიდანტია, ნივთიერებათა ცვლას უწყობს ხელს და ორგანიზმთან მავნე ნივთიერებების გამოდევნას და კონკრეტულად მწვანე ჩაიში კი მინდა გამოვყო მაჩა, რომელსაც გვანცა დაგწირდა და აუცილებლად მოგიმზადებს. ეს ველოდები პირების შესრულებას. გვანცა. მაჩას ველოდები ნამდვილად, თუმცა მწვანე ჩაის უამრავი ჩამონათვალია სხვადასხვა დადებითი თვისებებით. და როგორც ვიცი, გამომაფხიზლებელი ეფექტიც აქვს ზოგ მიმართულებას. კი, ძალიან მაჩას აქვს ისეთი, რომელსაც ენერგიაზე მოყავხართ და ძალიან გიწყობთ ხელს, ასე ვთქვათ, გამხნევებაში და აგრეთვე აი ერთ-ერთი ჩაი მინდა კიდე აღნიშნო, რომელიც არის პუერი, რომელიც თავისი მოყვანის სპეციფიკიდან გამომდინარე არის ეგრეთ წოდებული ძალიან ძლიერი დაიჯესტივ და
ძალიან დიდი ენერგიის მომცემი და ქოლესტერინის დონე ძალიან ქვემოთ წევს ორგანიზმში და შესაბამისად ძალიან ხშირ შემთხვევაში თან ამავდროულად ახმელიდან გამოყავს მომხმარებელი, რომელიც ქართველებს ნაბაკუსების აღარგვაშენია დღევანდელი გადაცემის შემდეგ, როდესაც პალედეტეს არაჩვეულებრივ გარემოში ხვდებით და ასეთი არაჩვეულებრივი რესპონდენტებისგან ვიღებთ მნიშვნელოვან რჩევებს. თქვენი პირადი არჩევანი რა არის, ნინი? ჩემი პირადი არჩევანი ძალიან ხშირად იცვლება. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იაპონურ წვენჩაის ვანიჭებდი უპირატესობას, კონკრეტულად გიოკუროს, რომელიც არის ერთ-ერთი თავისუფლებას ვაძლევ იქიდან გამომდინარე, ჩაის სახლში ვართ და გიოკუროს დიდი ხნის განმავლობაში ვიყენებთ, იქიდან გამომდინარე, რომ არის ყველაზე მაღალი ნედლეულისგან დამზადებული და თავისი სპეციფიური მოყვანიდან გამომდინარე ძალიან დიდი რაოდენობით შეიცავს ელტანინებს, რაც გვეხმარება ანტისტრესული მდგომარეობის დაძლევაში და ძალიან კარგი არის ესე ვთქვათ ფიხსიერებისთვის. მაგრამ ბოლომდე შეცვალე ანტისტრესინგის შედეგის სახეზია ნამდვილად შეცვალე და რომელი მიმართულება აირჩიეთ? თეთრი ჩაისკენ წავედი, რომელიც ასაკის მატებასთან ერთად რეალურად არის ჩაი, რომელსაც შეუძლია რომ სიბერის პროცესს შეუშალოს ხელი. ძალიან ბევრი მე ვიტყოდი საოცარი მიმართულება გვხვდება აქ ჩვენ არაფერს აღარ გვეშინია. კიდევ ერთხელ დავუშვი რომ ყველანაირი ბარიერი გადავლახეთ პალედეტეს არაჩვეულებრივ გარემოში. სწორედ იმ რჩევების მიხედვით ვიმოძრავებთ უკვე ამიერიდან, ნუ მე კიდევ არაერთის მოგმართავ თქვენ სწორედ სხვადასხვა სახეობასთან დაკავშირებით რჩევებისთვის და საომარი გეგმების დარწმუნებული ვარ იქნება აქტიური თქვენი პროფესიიდან გამომდინარე, სხვადასხვა პროფესიიდან გამომდინარე, ვიცი რომ აგრძელებთ სწავლასაც მიუხედავად მრავალი პროფესიისა, უკვე არსებული პროფესიისა, ამიტომ მოვიკითხავ სხვადასხვა ნაბიჯს თქვენსაც უკვე სტუდიაში დებატიჟებით, ამიტომ მივიქნებით თქვენი მასპინძელი. დიდი მადლობა გადაცემაში გაწევრიანებისთვის, გაერთიანებისთვის, საინტერესო რჩევებისთვის. ცნობიერების ამაღლებისთვის მე პირადად გავეთვალისწინებ ძალიან ბევრ საინტერესო რჩევას, რომელიც მოგოცით და იმ ბარიერების გადალახვას აღარ შემეშინდება, რომელიც არის ძირითადად დასახული ცხოვრებისეულად და ნინო დეკანოსიძე, პალედეტეს დირექტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე. მორიგი მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხების განხილვით.